კიდევ ერთხელ მოგესალმებით. როგორ ეხმაურებიან პუტინის მედროშე პოლიტიკოსები ნინო ქათამაძის პროტესტს? რა ხდება დღეს ანა გოგუაძის ობიექტივში და რაში ამხელდნენ დასაქმების ბიუროებს მე-19 საუკუნის საქართველოში? დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგეთ. ფოტოაპარატით ჩანაცვლებული ფუნჯები და მოლბერტი. რა და რატომ ხდება ფოტოგრაფისა და სამოქალაქო აქტივისტის ანა გოგუაძის ობიექტივში? ფოტოსერიის ხიბლი ალბათ არის იმაში, რომ რაღაცა იღბალი დამყვება ამ მოგზაურობის სულ სხვანაირი ჰამლეტი. შექსპირის უკვდავი პიესის კიდევ ერთი სასცენო სიცოცხლე. რა აღმოაჩინა მუდმივად სიახლეების მაძიებელმა რეჟისორმა გენიალური კლასიკოსის ნაწარმოებში. თანამედროვე ჰამლეტი გენერალურ რეპეტიციაზე ნახეთ გადაცემაში პირველამდე. ახალი თაობის აქციების კრეატივი, სამოქალაქო პოზიცია, მოჭარბებული ქართული იუმორით, ზოგჯერ უხამსი პირდაპირობითაც და ერთმნიშვნელოვნად შემოქმედებითი მიდგომით. პროფესიონალებთან ერთად ვსაუბრობთ თემაზე ყველაზე შემოქმედებითი აქციების ანატომია. ქართველი ოპერატორი გიორგი შველიძე ამერიკის კინოაკადემიის წევრი გახდა. ფილმის ნამე ოპერატორი იმ 852 ადამიანის შორის მოხვდა, რომელიც კინოაკადემიის ახალ წევრად აირჩიეს. ამ შემადგენლობაში არიან ასევე ცნობილი მსახიობები, ოპერატორები, რეჟისორები თუ მუსიკოსები, მათ შორის ლედი გაგა, ენი ლენოქსი, ადელი, ტომ ჰოლანდი, ჯეიმი ბელი. შეგახსენებთ, რომ 2017 წელს ამერიკის კინოაკადემიამ რეჟისორი ნანა ჯორჯაძე აირჩია წევრად, მანამდე კი აკადემიამ საკუთარ შემადგენლობაში რეჟისორი ზაზა ურუშაძეც მიიღო. ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიაზე ქოჩალოს ეკლესიის გაწმენდითი სამუშაოების შედეგად მე-10 საუკუნით დათარიღებული ქართული წარწერა აღმოაჩინეს. ასომთავრულით შექმნილ ტექსტში ჰერეთის მეფე ადარნასე და დედოფალი დინარია მოხსენიებული და მათ მიერ ეკლესიისათვის მიწების შეწირვის ამბავია გადმოცემული. გარდა მეფე დედოფლისა, წარწერაში საქართველოს ისტორიისთვის ამ დრომდე უცნობ მმართველებსა და გეოგრაფიულ ადგილებსაც ხვდებით. ქოჩალოს ორნავიანი ეკლესია მე-6-მე-7 საუკუნეებს განეკუთვნება. ეროვნული მნიშვნელობის უძრავი ძეგლის კატეგორია კი მას 2006 წლიდან აქვს მინიჭებული. ახლადაღმოჩენილი წარწერის სამეცნიერო კვლევის მიზნით საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ექსპერტები ლაგოდეხს კიდევ ერთხელ ეწევიან და მიმდინარე კვირის ბოლოს სრულყოფილი პოლიგრაფიული შესწავლის ანგარიშსაც გამოაქვეყნებენ. ზაფხულის შუა თვე საქართველოში უჩვეულოდ დაიწყო. გაუსაძლისი სიცხე დედაქალაქსა და რეგიონებში გრილმა ამინდებმა შეცვალა. ქვეყნის ზოგიერთ კუთხეში კი თოვლი და ყინვაც დაფიქსირდა. გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობით, განსაკუთრებით დაბალი ტემპერატურა მაღალმთიან რეგიონებში დაფიქსირდა. სოციალური ქსელების მომხმარებლები ინტერნეტში ყინვის ამსახველ ფოტო და ვიდეო მასალას ავრცელებენ. ფოტოგრაფ გიორგი არჩუაშვილის ფოტოობიექტივში მოხდა გაყინული ყვავილების ველი ყაზბეგში. სინოპტიკოსები ვარაუდობენ, რომ ტემპერატურა დღეიდან დაბალანსდება. გავრცელებულ ამ ცივმა ჰაერის მასებმა გამოიწვია განსაკუთრებით მთელ საქართველოში ჰაერის ტემპერატურის მკვეთრი დაცემა ზოგან 10-12 გრადუსით. შესაბამისად ტემპერატურის დაცემა მაღალმთიან რაიონებში 0 გრადუსსაც მიაღწია, რომ გამოიწვია უკვე წვიმის თოფში გადასვლა. დღეიდან უკვე ჰაერის ტემპერატურა მატულობს რამდენიმე გრადუსით. და მინდა დაველოდოთ თქვენს გამოხმაურებას ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე. ჩვენ გავხსენით პოსტი ასეთი შინაარსით მიმდინარე აქციებზე, რომელი პლაკატი თუ ტრანსპარანტი მოგეწონათ და გამახსოვრდა. ჩვენ ველით თქვენს კომენტარებს, მით უფრო შეგახსენებთ ამ თემაზე დღეს მარკეტინგის და PR-ის სპეციალისტებთან ერთად ვიმსჯელებთ და ვიტყვით და ალბათ განვსჯით როგორ შევა საქართველოს უახლეს ისტორიაში აქციების ასეთი შემოქმედებითი მიდგომები. სულ სხვანაირი ჰამლეტი შექსპირის უკვდავ პიესას ლევან წულაძე დაუბრუნდა. რა აღმოჩენებს აკეთებს მაძიებელი რეჟისორი კლასიკური დრამატურგიის ნიმუშში, რომელიც ყოველთვის იძლევა საშუალებას ინდივიდუალურად მიუდგე და მაყურებელს სულ სხვა ჰამლეტი წარმოუჩინო. როგორია ჭოლას ჰამლეტი, ანა მაღრაძე გაიგო თქვენთვის და გენერალური რეპეტიციიდან რეპორტაჟსაც სწორედ ახლა გთავაზობთ.
თქმის შეუძლებელია იმის განსაზღვრა ადამიანი შეიშალა თუ სამყაროა შეშლილი, რომელიც ჰამლეტს მიიჩნევს შეშლილად. ლაშა ბუღაძე ასე უილიამ შექსპირის ჰამლეტის მიხედვით დადგმულ ახალ სპექტაკლზე ხმაურება. მამაჩემის ღვიძლ ძმასთან ქმრის რაწოლი შეაგინა სისხლის შერევით როცა შექსპირის ეს პიესა, რომელიც შთაგონების წყარო არაერთი რეჟისორისთვის გამხდარა, ლევან წულაძემ ერთხელ უკვე საბერძნეთის თეატრთან ერთად დადგა. ამჯერად კი ჰამლეტის პრემიერისთვის მარჯანიშვილის თეატრის მსახიობებთან ერთად ემზადება. ამბობს, რომ რამდენჯერაც არ უნდა დადგას შექსპირის ეს ნაწარმოები, ყოველთვის ახალი აღმოჩენებისა და შთაგონების წინაშე დგება. როგორც სვაროვსკის თვალს აქვს ბევრი წახნაგი, ისე აქ ამ პიესას არასდროს არ იწურება თითქოს. ჩემს ახალგაზრდობაზეც არის, დღევანდელ ახალგაზრდობაზეც არის. და ეს თაობა ეჯახება არასწორ, არაუსამართლო სამყაროს. უსამართლობასთან შეჯახება ჰამლეტს არჩევანის წინაშე აყენებს. ყოფნა არ ყოფნის დილემასთან ჭიდილში მის შინაგან სამყაროში გარდამტეხი ცვლილებები იწყება. მრავალსახოვანი პერსონაჟის როლზე მუშაობა მსახიობისთვის ერთდროულად რთული და საინტერესო აღმოჩნდა. სვანაირი ხდება ყოველ სცენაში, ყოველ წუთს მას აქვს უამრავი ფიქრი, მას აქვს უამრავი განცდა, რომელიც უფრო ზემოთ დგას, ვიდრე ვთქვათ ყოფით დროს აქვს ადამიანს. ჩემი აზრით, ნებისმიერი ადამიანი რაღაცა დოზით, რაღაცა კუთხით იპოვის თავის თავს ჰამლეტში. მე გთხოვ, უნაყოფო მწუხარებას თავი არიდო და მამაშენად მე მიგულო. ყველას უცხადებ, რომ შენზედ უფრო ახლობელი ჩვენ ტახტს არ ყავს არა. ჰამლეტის ადაპტირებულ ვერსიაში განსხვავებული და თანამედროვეა სპექტაკლის დეკორაცია, კოსტუმები და მუსიკალური გაფორმება. რეჟისორმა ახალი შტრიხები პერსონაჟების ხასიათში შეიტანა. ოფელია არის უფრო თამამი, უფრო სხვა ურთიერთობა აქვს დანარჩენ პერსონაჟებთან, ვიდრე წინა საუკუნეებში. აი კლავდიუსი როგორიც ვიცით, აბსოლუტურად განსხვავებულია ახლა, აბსოლუტურად. იგივე გერტრუდაც ასაკში ჯულიეტასავით შეყვარებულია, ძალიან ცხენია მისი, მაგრამ ნუ რა ქნას მისი უკანასკნელი სიყვარულია. შექსპირის უნიკალურობაც იმაშია, რომ ის ადრეს აბსოლუტურ თავისუფლებას. და ამიტომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რომელ ექნება მას მობილური თუ არ ექნება და იქნება თუ არა ეს სკაიპით დაელაპარაკება მამამისის საჩtildeს თუ ტელეფონი, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. პრობლემები, რომლის შესახებ შექსპირი ჰამლეტის ტრაგედიით გვიყვება, დღემდე აქტუალურია და თანამედროვეობას ეხმაურება. კლასიკად ქცეული პიესის ახალ ინტერპრეტაციას მაყურებელი მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე დღეს იხილავს. საპრემიერო ჩვენებები კი ივლისის განმავლობაში რამდენჯერმე გაიმართება. ნინო ქათამაძის გადაწყვეტილებას საქართველოში დაწყებული ანტისაოკუპაციო პროტესტის ფონზე უარი თქვას რუსეთში კონცერტების გამართვაზე. რუსეთის პრეზიდენტის პრეს-მდივანი დიმიტრი პესკოვი გამოეხმაურა. რუსეთისთვის მიუღებელია ქართველი ექსტრემისტი ნაციონალების ქმედებები, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე ჩვენს პარლამენტარებს ეხებათ. ქათამაძე ძალიან ნიჭიერია, თუმცა მას სავარაუდოდ პოლიტიკის ბევრი არაფერი ესმის, ამიტომ თუ მას რაიმე კითხვები აქვს, კრემლი ყოველთვის მზადაა გაარკვევოს არსებულ ვითარებაში. განაცხადა პუტინის პრეს-მდივანმა. რუსული გამოცემა Russia Today იუწყება, რომ ქათამაძის კონცერტები რუსეთის სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ მომღერალი საწინააღმდეგო ამტკიცებს სრულიად. ნინო ქათამაძის პროტესტს კიდევ ერთი პუტინის მედროშე პოლიტიკოსიც ალექსეი პუშკოვის გამოეხმაურა. მისი თქმით, თუ მომღერალს რუსეთი მტრად მიაჩნია, მაშინ მოსკოვში სიმღერაში ფულს არ უნდა იღებდეს. Для нас не улететь куда-нибудь. კამპანია Spend Your Summer in Georgia იტალიაში მოღვაწე ცნობილი ქართველი მეცო-სოპრანო ქეთევან ქემოკლიძეც შეუერთდა. შეგახსენებთ, რომ კამპანია მას შემდეგ დაიწყო, რაც რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა რუსეთსა და საქართველოს შორის პირდაპირ რეისებით ფრენები აკრძალა. ქეთევან ქემოკლიძის თხოვნით ტრიესტეს ვერდის ოპერაში კარმენის წარმოდგენის შემდეგ შემოქმედებითმა ჯგუფმა პირდაპირ სცენაზე ჩაწერა მიმართვა და მსოფლიოს საქართველოს მონახულება ურჩია. ვიდეოს სოციალურ ქსელში იტალიაში საქართველოს საელჩო ავრცელებს.
და სანამ უცხოეთს მიმოვიხილავთ, შეგახსენებთ, რომ ჩვენს გადაცემას დღეს თქვენთვის შემოთავაზებული აქვს თემა Facebook გვერდზე მიმდინარე აქციებზე თუ რომელი პლაკატი ან რომელი ტრანსპარანტი მოგეწონათ ყველაზე მეტად. გამოხმაურება უკვე ჩანს რამდენიმე კომენტარის სახით, ერთ-ერთი ჩვენი მაყურებელი და მომხმარებელი Facebook გვერდისა, ხატია ფაილოძე აღნიშნავს, რომ ეს რუსთაველი არ არის, ეს რუსთაველია, ძალიან მომეწონაო ეს წარწერაო. აქვე დისკუსიაში შედიან მასთან, ველოდებით თქვენს გამოხმაურებასაც, შეგახსენებთ ჩვენ სწორედ ამ წარწერებს ახალგაზრდების ერთგვარ საშინაო დავალებას ახალ სამსახურში მისვლამდე განვიხილავთ დღეს მარკეტინგის სპეციალისტებთან ერთად. ფრანგულმა ტანსაცმლის ბრენდმა ჟაკომუსიმ 10 წლის იუბილეს საფრანგეთის სამხრეთ ნაწილში, პროვანსში, ლავანდების მდელოზე გამართული თვალის მომჭრილი ჩვენებით აღნიშნა. მინდორში გაფრენილ ვარდისფერ ხალიჩაზე მოსიარულე მოდელებს ტანზე მომდგარი კაბები და ფართო მხრებიანი პიჯაკები ეცვათ. კოლექციაში ღია ფერის აბრეშუმზე ხელით ნაქარგი დეკორი და ნაბეჭდი ყვავილებიც ჭარბობს. აქსესუარების სახით კი დიდი ზომის მზის ქუდები და სვაროვსკის სამკაულები იყო გამოყენებული. ჩვენება იმითაც იყო განსაკუთრებული, რომ მასში ბრენდმა პირველად ერთად წარმოადგინა ქალისა და მამაკაცის უახლესი სამოსი. ფოტოაპარატით ჩანაცვლებული ფუნჯები და მოლბერტი. რა და რატომ ხდება ფოტოგრაფისა და სამოქალაქო აქტივისტის ანა გოგუაძის ობიექტივში. ჩვენი ჟურნალისტი ლევან ლომიძე არკვევდა ამას თქვენთვის. ბებია რომელმაც გამზარდა როგორ ტიროდა, როდესაც უყურებდა 9 აპრილის კადრებს. მაშინ ძალიან პატარა ვიყავი. მაგრამ ყოველთვის, როდესაც რაღაცა 2 წლის თავი იყო, 3 წლის თავი, ყოველ ჯერზე მოკლედ ძალიან განიცდიდა და აი ამა ძალიან დიდი შთაბეჭდება მოახდინა ჩემთვის. სწორედ ამიტომაც ყოველთვის ვარ ხოლმე, ესე მქვია, აქტიური მოქალაქე მქვია ხოლმე და აი ეს პოზიცია რა მე არ მეხება და ამითი არაფერი არ შეიძლება ჩემთვის წარმოუდგენელი არის. რაც შეეხება აი ამ ჩემს იუმორისტულ ტრანსპარენტს, რომელთაც მივედი აქციაზე, საერთოდ ესეთი ხუმრობა, ჩემი ბუნებრივი მდგომარეობა არის, სულ ეს ხუმრობ ხოლმე და ეს კაცო გაბრაზება, ასე თქვათ, აი ამ კუთხით გამოვხატე, რომ კახალი არ ამაყენო. ფოტოგრაფი და სამოქალაქო აქტივისტი ანა გოგუაძე პატრიოტიზმის დეფინიციად პასუხისმგებლობას თვლის და მიიჩნევს, რომ ქვეყნის მიმართ არსებული ვალდებულება განსაზღვრავს მოქალაქის საზოგადოებრივ როლს. რაც მოხდა ვერ ვიჯერებდი და ძალიან ბრაზდები და ძალიან არ მომწონს აი ეს რიტორიკა, რომ მოადარებთ 7 ნოემბერს. ჩვენ იმიტომ შევცვალეთ ხელისუფლება, რომ არ მოგვწონდა მათი ქცევა. და ყოველთვის შეიძლება ხელისუფლება მართალია ყველანი დავიღალით, მეც დავიღალე და მთელი საზოგადოება დაღლი, მაგრამ აი ეს იმის თქმა, რომ ამ ყველაფერს აზრი არ აქვს და მე რამდენჯერაც იქნება საჭირო. ფუნჯებით, მოლბერტითა და ფერებით დაწყებული ისტორია 15 წლის ასაკში ნინო ქათამაძის ხელშეწყობით ფოტოაპარატთან დამეგობრებით გაგრძელდა. ურთიერთობამ კადრთან მთელი მისი ცხოვრება განსაზღვრა ფოტოაპარატით ჩანაცვლებული ფუნჯი მისთვის ემოციების აღბეჭდვისა და სხვებისთვის გაზიარების საუკეთესო გზა აღმოჩნდა. კერძო შეკვეთებით დაწყებულ პროფესიულ საქმიანობას სოციალური პროექტები შეემატა, რომლებიც ანასთვის შემოსავლის წყაროდაც იქცა. ჩემთვის ფოტოგრაფია არის საკუთარი ემოციების გამოხატვის ძალიან კარგი საშუალება, მაგრამ ასევე ჩემთვის კომფორტული ხერხი საიმისოთ, რომ ადამიანები დავაფიქრო რაღაცებს. 2015 წელს გადავწყვიტე სამოგზაურო წასვლა და ცხადია, რომ ფოტოაპარატის გარშე არ წავიდოდი, წელსაც ვაპირებ გაგრძელებას. დაახლოებით 5 წელია მოგზაურობ ევროპის სხვადასხვა ქალაქებში და ვიღებ ევროპელი ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებას. ნიუ-იორკი, ამსტერდამი, პარიზი და ევროპის ქალაქები ფოტოხელოვანის ობიექტივის მთავარი სამიზნე გახდა. 2015 წლიდან დღემდე ანა აქტიურად მოგზაურობს მსოფლიოს ქალაქებში და განსხვავებული კულტურისა და ადამიანების შესახებ განსხვავებულ ფოტოკადრებში ყვება. აი მთელი ამ ევროპული
ფოტოსერიის ხიბლი ალბათ არის იმაში, რომ რაღაცნაირი იღბალი დამყვება ამ მოგზაურობის დროს. ეს ფოტოსერია ევროპული არის ადამიანებზე და თითქოს აი რაღაცაერთ დაბარებულებივით მოდიან ხოლმე, დგებიან რამდენიმე წამით ჩემი კამერის წინ, არც ერთმა არ იცის რომ მათ ვუღებ და ხშირ შემთხვევაში ესე ემთხვევა ხოლმე, განათლებაც შესაფერისი არის, ადამიანიც და მოქმედებაც. მე რაღაცა და აღარ უყურებ და მე ეს ფოტოები რო დიდი ხანი რო არ ვუყურებ და შემთხვევით დავათვალებ, მე ხვდები რომ ყველა ის ადამიანი რომელიც გადავიღე, ჩემთვის რაღაც ახლობლები არიან და რო ვათვალებ ხოლმე სულ მეფიქრება ხოლმე რომ ეხა ნეტა როგორ არიან. ეს წყვილი ეხა მე რო ვიღებდი რო კამათობდა ნეტა თუ შერიგდა და აი ეს მომენტი მაქვს. თან ვეკამათებდი ხოლმე ჩემ თავს და ხანდახან ნუ ვიგდებით კიდევ ის. ახლა მცირე რეკლამაზე გავიდეთ, ვიდრე ჩვენი გადაცემა კვლავ თქვენთვის კვლავ პირდაპირ ეთერში გააგრძელებს ტელეკომპანია პირველზე მუშაობას. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ ამ წუთებში გალერეა ვანდაში მხატვარ ანტონ ბალანჩივაძის პერსონალური გამოფენისთვის ემზადებიან. ექსპოზიცია სახელწოდებით მე უდაბნო დღეს საღამო 7 საათზე უნდა გაიხსნას. ჩვენი ჟურნალისტი სანდრო ცხარაძე გვერდება ახლა გალერეიდან. სანდრო, პირდაპირ ეთერში ხარ. მოგესალმები ნინო, ჩვენს მაყურებელს მივესალმები. ასეთი მცირე ზომის ნამუშევრებს აერთიანებს გამოფენა სახელწოდებით მე უდაბნო, რომელიც ანტონ ბალანჩივაძის პერსონალური გამოფენაა. ნამუშევრები ძირითადად შერეული ტექნიკით, ზეთისა და აკრილის საღებავებით არის შესრულებული და მათ შესრულებაზე ანტონ ბალანჩივაძე დაახლოებით თვენახევრის განმავლობაში მუშაობდა. აი ეს არის მაგალითად ერთ-ერთი ნამუშევარი, რომელიც სპეციალურად ამ გამოფენისთვის შეიქმნა. ახლა მივესალმები ანტონ ბალანჩივაძეს და გთხოვ მოგვიყვეს რა ისტორიას გვიამბობს კონკრეტულად ეს ნამუშევარი. გამარჯობა, მოგესალმები თქვენ მაყურებელს, დიდი მადლობა. მეცით ძალიან სრულია ხომ მნიშვნელოვანი რაღაცის შემოკლება რუსთავად შეიძლება მარტო, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვცადოთ, რომ აი ეს ნამუშევარი ზუსტად ასახავს შუა საუკუნეების ადამიანის დამოკიდებულებას გარკვეულ შინაგან ჩაღრმავებასთან ადამიანის, რომელსაც უნდა რომ იპოვოს რაღაცა მნიშვნელოვანი მართალი თავის თავთან და შუა საუკუნეების ერთ-ერთ ეპოსში ვოლფგანგ ფონ ეშენბახის პარციფალში არის ეგეთი ფერწერული ხატი, 3 წითელი წვეთი სისხლის თეთრ თოვლზე. და მასთან ჯდარი გმირი ზის და როგორც ჩვენი ვეფხისტყაოსნის თავი პერსონაჟი ტარიელი ჩაფიქრებული ზის ესე გადის საათები გადის და ახსენდება თავის შეყარებული თავის აი ეს გამოფენა ეძღვნება აი ამ მდგომარეობას უფრო უდაბნო ეს არის ის ადგილი სადაც ჩვენ სამწუხაროდ ვსაბინდეთ ყველა ერთად მე მგონი მთელი ქვეყნის მასშტაბით ვიმყოფებით გავდივართ ამ სულიერ ლანდშაფტს ახლა მე ესე ავიქვა ამას როგორც მე პირადად ასევე საქართველოს მთლიანად და აი ცნობილი მოვლენები რაც ახლა ხდება თქვარი გამოძახილი ადამიანების რომელთაც შინაგანად მობეზდოთ ეს რაღაცა სიყალბე შინაგანის სიყალბე და ტყუილი რაც ჩვენ ვართ ანუ რაღაც კონკრეტული მოვლენები ვთქვათ იყო ის ბიძგი რამაც რაზე რეფლექსიამაც ვთქვათ ამ ნამუშევრების შექმნას და შემდეგ უკვე ამ გამოფენის მოწყობაზე ხო, ძირითადად და დამთხოვების ამჯერა ხოლმე თვენახევარი ამაზე მუშაობ 2 თვე თითქმის ზუსტად ამ თემაზე და ესე მოხდა რომ მე ცნობილი მოვლენებიც ისე დაემთხვა რომ თითქოს ვფიქრობდი საერთოდ ხო არ გადავმედო ეს გამოფენა მე უნდა მაგრამ ვინაიდან ესეც ეხება ზუსტად ამ საკითხებს ადამიანის გარკვეულ შინაგან ცხოვრებას შინაგანი ტყუილის გამოსწორებას ახალ საფეხურზე გადასვლას თავიდან დაბადებას ამიტომ მგონია რომ ეს ეხა მოვლენებთან კავშირში და ხო და აი ეს სახელი ადამიანი შეგვიძლია ჩვენთან ვიაროთ მაყურებელსაც დავათვალიერებინოთ ნამუშევრები აი ეს სახელი ადამიანი და უდაბნო წერან ორი სიტყვით ახსენეთ მაგრამ აი კონკრეტულად რა კავშირი დაინახეთ ადამიანსა და ვთქვათ აი უდაბნოს ლანდშაფტს შორის ესე შეგვიძლია ვთქვათ
დავით გარეთში მომიწია ჩემს მეგობრებთან სტუდენტებთან ერთად ერთ-ორჯერ ექსპედიცია და მოცებ მივხვდი რომ იმყოფები ფიზიკურად უდაბნოში, მაგრამ მივხვდი რომ ეს არის ჩემი სულიერი მდგომარეობაც ამ ქვეყანაში, როგორც მოქალაქის, როგორც ადამიანის. ჩვენ გვაკლია ბოლო პერიოდში ის ურთიერთობები, ადამიანური სიტყვა ალბათ ყველას. ყველა ძალიან გაბრაზებულია, ემოციურია ხო, უჩებში. ერთმანეთს რაღაცას უპუჭებს, იმიტომ რომ ხალხი ხოდა უდაბნო ეს არის ის ადგილი, სადაც ადამიანი რჩება საკუთარ თავთან და იწყებს გამოფხიზლებას, იწყებს გახსენებას თავისი წინა ცხოვრების რა ხდებოდა, აფასებს რაღაცას უფრო ობიექტურად. ეს მდგომარეობა ეხლა რაც ხდება ასევე პარლამენტთან. რომ ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური კრიზისი ან რაღაც, ეს არის მდგომარეობა ადამიანის, რომელსაც არ უნდა სიყალბეში ცხოვრება და აი ეს ადამიანები, აი ხარ რომ გამოფხიზლეს ეს ლანჩა, ეს გზა არის, უდაბნოს გზა, ყველაზე ხისტი. ადამიანი თავის მეში, ხო, იქ სადაც ჩვენ პიროვნული იქ ჩაღრმავდება და იწყებს ფიქრს. აი ეს იყო. მე უნდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა აქვე ეს სპონტანურად მინდა გადაგიხადოთ, რა თქმა უნდა. ვანდა გალერეას მინდა უთხრა უღრმესი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან მომენტში ძალიან მაგარი მხარდაჭერა იყო აი ამ პროექტის ეხლა და გავაკეთე და ასევე ჩემ მეგობარს ლევან ასანიშვილს მორალური უერთყოფნისთვის მუშაობაში. დიდი მადლობა ანტონ ბალანჩივაძეს. მე მაყურებელს ვეთქვი რომ ანტონ ბალანჩივაძის სახელი საქართველოსთან ერთად ევროპაშიც ცნობილია. მისი გამოფენები გამართულა ვენაში, ლონდონში, პარიზში, კერძოდ ლუვრში. ვენაში კონკრეტულად მისი ნამუშევრები გამოფენილი იყო ისეთ ცნობილ მხატვრებთან ერთად, როგორებიც არიან სალვადორ დალი, პაბლო პიკასო და მარკ შაგალი. მივესალმები ახლა ვანდა გალერეის ხელმძღვანელსაც, ქალბატონ ვანდა მუჯირს, მოგესალმებით, ცოტა რომ მოიწიოთ თუ შეიძლება. ქალბატონო ვანდა, თქვენი ხედვით რა გამოარჩევს ანტონ ბალანჩივაძის ნამუშევრებს და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ თქვათ ისეთ საერთაშორისო პროექტების გარდა და წარმატების გარდა, რაზეც ახლა მქონდა საუბარი, ხელოვნების ქართულ მოყვარულებსაც შეეძლოთ მის ნამუშევრების დათვალიერება. მე მინდა აღვნიშნო, რომ ანტონთან ჩვენთან მშრომლობა უკვე მრავალ წელს ითვლის და ერთ-ერთი მისი პირველი გამოფენა ჩვენს ძველ სივრცეში იყო გამართული და მე ჩემ დაკვირვებით ანტონის შემოქმედება იწვევს ძალიან დიდ ინტერესს და სიყვარულს საზოგადოებაში და ადამიანებში და ალბათ ეს არის გამოწვეული ზუსტად ანტონის შინაგანი სამყაროთი, რომელიც ძალიან კარგად ჩანს მის შემოქმედებაში, მის ყველა ნამუშევარში. ის არაჩვეულებრივად დადებითი მუხტი, პოზიტიური დადებითი მუხტი არის ყოველთვის ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ვფიქრობ ზუსტად ეს არის ის საიდუმლო რომელსაც ფლობს ანტონი და აი დღევანდელი გამოფენაც რომელიც მოიცავს აერთიანებს 90 მინიატურულ ნამუშევარს თითქმის ერთი ზომის ნამუშევრები მაგრამ ძალიან მრავალფეროვანი სხვადასხვა თემატიკის სხვადასხვა ჟანრში შესრულებული აბსტრაქციიდან დაწყებული ფიგურატიული დამთავრებული ყველაფერი ქმნის რაღაც ერთიან ძალიან ლამაზ ძალიან საინტერესო ფარდაგებს ასე ვთქვათ რომელიც აი გამოფენილია ამ კედლებზე და მე ვიტყოდი რომ არა მხოლოდ ის დაუშვათ ტექნიკური მხარე, კოლორიტი, კომპოზიცია, არამედ რაც ძალიან მნიშვნელოვანია შინაარსი, რომელიც ყველა ნამუშევარში არის. დიდი მადლობა ქალბატონო ვანდა. ანტონ ბალანჩივაძის ეს გამოფენა სახელწოდებით მე უდაბნო ვანდას გალერეაში დღეს საღამოს 7 საათზე გაიხსნება და ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება და აქ მოსულ სტუმრებს გარდა ნამუშევრების დათვალიერებისა მათი შეძენაც შეეძლებათ. მადლობა სანდრო, ვანდა გალერეიდან სანდრო ცხარაძე მუშაობდა. მე ახლა გავრცელებულ ინფორმაციას შემოგთავაზებთ. ქართველი მხატვარი თედორე ხვიაშვილი, რომელიც ოქტომბერში სოთბის აუქციონზე მიიწვიეს ნამუშევრით, ის წარადგენს ნამუშევარს სახელწოდებით სუიციდამდე და სწორედ ახლა მუშაობს ამ ტილოზე. ასევე მხატვარს უსურვებს წარმატებას ნიუ-იორკში სოთბის აუქციონზე. რამდენადაც წარმოუდგენელი არ უნდა იყოს თქვენთვის. ეხლა მინდა გადავინოცლოთ საუკუნით ადრე ჩვენ ამის საშუალებას დროში მოგზაურობის საშუალებას გვაძლევს ეროვნული ბიბლიოთეკის ციფრული ფოტომატიანე და თქვენ გაიგებთ რომ თურმე დასაქმების ბიუროები ადრეც არსებობდა
და მათ 1920-იან წლებში მოიხსენიებდნენ როგორც დასაქმების კანტორებად. როგორც მაშინ ასეთი ტიპის კერძო კომპანიები რასაკვირველია შუამოვლოდნენ დამსაქმებელსა და დასასაქმებელს შორის და ერთმანეთს ამ საშუალოებასაც იტოვებდნენ. თუმცა ამ ორგანიზაციებს ხშირად ამხელდნენ კორუფციულ გარიგებებში და ამიტომ 1920 წლის ივნისის გაზეთი ერთობა წერს, რომ პროფკავშირთა გამგეობა მიმართა ქალაქის თვითმმართველობას წინადადებით, რომ დახუროს დაქირავების კერძო კანტორები. თხოვნის გასასამართლებლად ის საბუთი მოყავთ, რომ მათი მოქმედება და თაღლითობა ძლიერ ხელს უშლის ქალაქის შრომის ბირჟის მოქმედებას. გაზეთიდანვე ვიგებთ, რომ დასაქმების ბაზარზე კონტროლი მკაცრდება და შრომის სამინისტრო სპეციალურ კანონ პროექტსაც ამზადებს. ახალ კანონს უნდა განესაზღვრა დასაქმებულისა და დამსაქმებლის უფლებები და ვალდებულებებიც. კონრად იოჰანეს ვან ჰუტენი 19 საუკუნის ცნობილი ჰოლანდიელი ქიმიკოსია, რომელმაც კაკაოს მარცვლების დამუშავების მეთოდი შეიმუშავა და მიიღო კაკაოს კარაქი. მისი დამსახურებით გახდა კაკაო წყალში უფრო მეტად ხსნადიც. იმ პერიოდისთვის მსოფლიოში დამკვიდრებულმა ვან ჰუტენის კაკაომ საქართველომდეც მოაღწია. იმპორტიორები მის რეკლამას 1905 წლის გაზეთ ივერიაში გვთავაზობენ. გერმანულ ღვთისმშობლებთან ერთად მოიხსენიება როგორც ჯანმრთელობისთვის მეტად სასარგებლო. დიდარი ვერ იშოვნის ამაზე უკეთეს, ღარიბი კი ამაზე იაფფასიანს. მასზე არ ითქმის, რომ იაფია და ცუდიო, მაგრამ შეიძლება ითქვას, ძვირი არ არის და კარგიაო. უეჭველია ვან ჰუტენის კაკაო ითვლება კარგ ყოველდღიურ სასმელად. კითხულობთ 1905 წლის ივერიაში. ხოდაშორის ვან ჰუტენი ცნობილია იმითაც, რომ მას იმ პერიოდის მარკეტინგის მილასაც უწოდებდნენ, რადგან ხმაურის გამოსაწვევად და ცნობადობის გასაზრდელად. მან ერთხელ ერთ სიკვდილ ნისჯილ თაღლიც გაურიგდა და დაიყოლია იმაზე, რომ გილიოტინაზე თავის მოკვეთის წინ ხალხის წინაშე თაღლიც დაეყვირა. დალიეთ მხოლოდ ვან ჰუტენის კაკაო. ყოველდღიური გაზეთი ცნობის ფურცელი 1897 წლის დღეის წორს პირველივე გვერდიდან იქცევს ყურადღებას გაზეთისთვის უჩვეულო დიდი ზომის ილუსტრაციით. მასზე გამოსახულია პატარა ბიჭუნა, რომელიც თითს იშვერს განცხადებისკენ. ამ განცხადებას რეალურად არავითარი კავშირი არ აქვს რაიმე საბავშვო თემასთან. ამ უჩვეულო ილუსტრაციით გაზეთმა გადაწყვიტა გამომწერებს თანხის დროულად დაფარვა შეახსენოს. ხელის მომწერთა საყურადღებოდ, ვისაც ხვედრი ფული არ შეუტანია, იმათ გაზეთის გზავნა მოესპობა. გაზეთი ცნობის ფურცელი წლის დამლევამდე ღირს 4 მანათი. პატიოსან ხდელთ წლის ბოლოსთვის ელით კრებული. 1800-იანი წლების მიწურულს გაზეთის გამოწერა 1 წლით 6 მანათი ჯდებოდა, 9 წლით 4, ხოლო თითო ნომერი 3 კაპიკი ღირდა. გამოწერილ ნომრებს საახალწლოდ თან მოყვებოდა ახლად გამოცემული წლიური კალენდარი. საქართველოს დედაქალაქი თბილისი მსოფლიო დონის კლუბებით, საოცარი ხედებითა და დაუვიწყარი სამზარეულოთი ევროპის ერთ-ერთი ყველაზე ტრენდულ ქალაქად იქცა. ასე იწყებს სტატიას MTV საკუთარ ვებგვერდზე და დამსვენებლებს საქართველოში სტუმრობისკენ მოუწოდებს. სასტუმროები, კლუბები, რესტორნები, თერმული აბანოები, საფეხმავლო ტურები და ყველა ის ადგილი, სადაც ტურისტებს დასვენება და გართობა შეუძლიათ, MTV-ს ვებგვერდზე დეტალურად არის განხილული. კლუბური ცხოვრება ახალგაზრდა კულტურული თავისუფლების მაძიებელი ქართველებისთვის ერთგვარი გამოხატვის საშუალებაა, წერს MTV ჟურნალისტი როზინ ნითჰემი და ქართულ კლუბებს ახალგაზრდების მექას უწოდებს. ეს პატარა ნაბიჯი ადამიანისთვის არის დიდი ნახტომი კაცობრიობისთვის. Უსტად 50 წლის წინ ივლისში ამერიკელი ასტრონავტი ნილ ამსტრონგი მთვარეზე გაფრინდა. NASA-ს კოსმოსური ცენტრი ჰიუსტონში ამ მოვლენას განსაკუთრებულად აღნიშნავს. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება 1969 წლის ივლისში ასე ეგებება სტუმრებს ფრენის კონტროლის განახლებული ცენტრი, რომლიდანაც 9 საუკუნის წინ აპოლო 11-ის მისიას NASA-ს გუნდი მისი ხელმძღვანელი ჯიმ კრანცთან ერთად ხელმძღვანელობდა. ცენტრის აღსადგენად 85 წლის კრანცმა 5 მილიონი ამერიკული დოლარი შეაგროვა. იმისთვის, რომ მაქსიმალურად რეალური სურათი შეექმნათ, ვიზუალურ ნიმუშებად ინჟინერებმა ძველი ისტორიული ფოტოები გამოიყენეს. შედეგად კედლები და ავეჯი, ტექნიკა და აღჭურვილობა ზუსტად ისე გამოიყურება, როგორც ეს 1969 წელს მთვარეზე დაშვების დღეს მოხდა.
აქ მოსული სტუმრები შეძლებენ წარმოიდგინონ თუ როგორ მუშაობდა NASA-ს გუნდი ხმელეთზე, მოусმინონ მათი და კოსმოსში მყოფი ასტრონავტების დიალოგის აუდიო ჩანაწერებს. ეს იყო არა მხოლოდ კოსმოსური, არამედ ტექნოლოგიური რევოლუციის დასაწყისი, ამბობს კრანცი. იმედი გვაქვს, აქ მოსული ადამიანები ეპოქის მუხტს ნამდვილად შეიგრძნობენ. დღეს შეგახსენებთ, რომ სულ რამდენიმე წუთში ჩვენ ველოდებით სტუდიაში დერმატოვენეროლოგ გიორგი არველაძეს, რომელიც მზადაა უპასუხოს თქვენთვის საინტერესო შეკითხვებს ზაფხულის თემაზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს სეზონი, ამ სეზონზე ჩვენი კანი განსაკუთრებულ ზრუნვას მოითხოვს. ვითომ რომ ხშირია სხვადასხვა მწერთა ნაკბენები, როგორ განვარჩიოთ ისინი, როგორ მოუვაროთ და რა შემთხვევაში უნდა მივმართოთ ექიმს. ამას გავიგებთ რამდენიმე წუთში ჩვენი გადაცემიდან. მანამდე მინდა შეგახსენებთ, რომ ჩვენი Facebook გვერდზე წარმოდგენილი თემაზე მოიმატა გამოხმაურება. ჩვენ გთხოვდით შეგერჩიათ და შემოგეთავაზებინათ თქვენთვის ყველაზე დასამახსოვრებელი, საინტერესო და მოსაწონი ტრანსპარანტები თბილისში მიმდინარე აქციებიდან. იმის გარდა, რომ გამოარჩევენ ჯანსაღი იუმორით დატვირთულ ტრანსპარანტებს, გთავაზობენ კონკრეტულ მაგალითებსაც, სადაც ჩანს სხვადასხვა ახალგაზრდა ადამიანის პროტესტი. თუ ჩავთვლით იმას, რომ ეს აქციები მართლაც გამორჩეულია ასეთი შემოქმედებითი მიდგომებით, საპროტესტო ასეთი გზავნილებით, მაშინ არ გაგიკვირდებათ, რომ 12 დღიანი ახალი სამსახურში, ახალი საშინაო დავალებებით მისულ ახალგაზრდებზე დღეს ჩვენ ვიმშელებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად მარკეტინგის სპეციალისტებს ველოდებით გადაცემის მიწურულს. ახლა კი მოდით მოვლენების შუაგულში დღის ამბებს გავყვეთ ერთად ტევე პირველზე. ნინო კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ახალ ამბებს მოკლედ 12-ზე გიორგი კიკაბიძე გიყვებათ. რამდენიმე წუთში ნიკამელია საქმეზე სააპელაციო სასამართლო გადაწყვეტილებას გამოაცხადებს. ჯგუფური ძალადობის ორგანიზება, ხელმძღვანელობა და მასში მონაწილეობა. ეს არის სისხლის სამართლის კოდექსის 225 მუხტი, რომელსაც სახელმწიფო ბრალდება ნაციონალური მოძრაობის ლიდერს ედავება. მთავარი ბრძოლა ხელისუფლებამ უკვე წააგო, ეს არის მორალური ბრძოლა, რაც ჩემთვის გაცილებით მნიშვნელოვანია ვიდრე პოლიტიკური. ეს განცხადება ნიკამელიამ პროცესის დაწყებამდე გააკეთა. წარმოუდგენელია მათთვის კონდეს შესაძლებლობა ვიარო პარლამენტში როგორც მოხვედრა დეპუტატი, იმიტომ მათ ეგონათ რომ მე ამას ვეღარ შევძლებდი. მათთვის ხომ დაჭრილი მხეცი უფრო საშიშია ვიდრე ხო აი დაახლოებით ასე უყურებენ, იმიტომ მათთვის ხომ კოლეგა აღარავა. თავარი ბრძოლა ხელისუფლებამ უკვე წააგო, ეს არის მორალური ბრძოლა. მორალური ბრძოლა, რომელიც ჩემთვის გაცილებით მნიშვნელოვანია ვიდრე ამ ეტაპზე, ვიდრე პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პოლიტიკური გამარჯვება და დამარცხება, პოლიტიკურად ეს ხელისუფლება დამარცხება ჩემთან. წარმოიდგინეთ, გახარია თავად ვეკიდიათ დამოკლე მახველივით. ხო, სანამ გახარია არის შინაგან საქმეთა მინისტრი, არათუ პოლიტიკური კრიზისი გაღრმავდება. თავად იმ უწყების, ასე ვთქვათ, დეზორიენტაცია ხდება და დემორალიზება ხდება, რომელსაც იგი ხელმძღვანელობს. პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებას ორივე მხარე ასაჩივრებს. პროკურატურა პატიმრობის გამოყენებას ითხოვს, როგორც იცით, საქალაქო სასამართლომ 30,000 ლარიან გირაოსთან ერთად ნიკამელიას რამდენიმე შეზღუდვა დაუწესა. ესენია საცხოვრებელი ადგილის დატოვება პროკურორის თანხმობის გარეშე, ასევე საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილას საჯარო განცხადებების გაკეთება, ასევე მოწმეებთან ნებისმიერი სახის კომუნიკაცია. დაცვის მხარე ამბობს, რომ ეს სანქციები არაკონსტიტუციურია, რადგან დეპუტატს მსგავსი ტიპის შეზღუდვებისგან კონსტიტუცია იცავს. კონსტიტუციის 39 მუხლის პუნქტში პირდაპირ წერია, რომ დეპუტატის უფლებამოსილებათა განხორციელებისათვის დაბრკოლებათა შექმნა კანონით ისჯება. მელიას საქმეს მოსამართლეთა სამკაციანი კოლეგია მერაბ გაბინაშვილის თავმჯდომარეობით განიხილავს. როგორც მოგეხსენება, დაცვის ხარის მიერ გასაჩივრებული იქნა აკოდის ღონისძიების, შემზღუდავი ღონისძიების ნაწილში, კერძოდ სადაც ჩვენის ღმერთმენით აღნიშნული გადაწყვეტილება წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კონსტიტუციასთან. მოგეხსენებათ, გუშინ ჩვენ დავიკავშირეთ სააპელაციო სასამართლოს საგამოძიებო კოლეგიიდან და გვაცნობის, რომ დაცვის ხარის საჩივარი დასაშვებად იქნა ცნობილი. ჩვენ გვაქვს როგორც იურისტებს ძალიან დიდი მოლოდინი იმისა, როგორც მინიმუმ სააპელაციო სასამართლომ უნდა გააკეთოს სამართლებრივი განმარტებები და ეს
განჩინება, რომელიც ნაწილში არის საკმაოდ ბუნდოვანი ჩანაწერით, ხოლო მეორე ნაწილში, სადაც პირდაპირ შეზღუდვა ღონისძიებას, კერძოდ კი ნიკა მელიასათვის თავისუფალი გადაადგილების შეზღუდვას ეხება, უნდა შეიცვალოს. გამოყენებული იქნა გირავ, ამასთან ერთად სასამართლო მის მიმართ გამოიყენა დამატებითი ღონისძიებები იმის მიზნით, რომ უზრუნველყოფილიყო აღკვეთის ღონისძიების მიზნების მიღწევა. ბრალდების მხარე გითხოვდით აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენებას ბრალდებულის მიმართ იმის გათვალისწინებით, რომ სასამართლომ სრულად გაიზიარა ყველა ის არგუმენტი, რაც მითითებული იყო ბრალდების მხარის შუამდგომლობაში. რამდენიმე წუთის წინ ნიკა მელიას საქმესთან დაკავშირებით განცხადება ჟურნალისტებთან კახა კალაძემ გააკეთა. კალაძე ამბობს, რომ როცა პოლიტიკოსი ხარ, რიგით ადამიანზე ორჯერ მეტი პასუხისმგებლობა გაქვს. მისი თქმით, მელიას მოწოდებები 20 ივნისის ღამეს ძალიან მძიმე იყო. ადამიანურად გეტყვით, ხა არც ერთი კაცის ციხეში დაშვება არ მსიამოვნებს და ამით რაღაც მაყოფილებას ვერ მივიღებ. ხო, ვინც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა რაღაც ისეთი ძიმე პოლიტიკური შეხედულებები კონდეს, რთულია, როდესაც ადამიანი მიდის ციხეში, ადამიანურად ვამბობ, მაგრამ მეორე თემა არის, როდესაც პოლიტიკოსი ხარ, პოლიტიკური ფიგურა ხარ, ხო, ჩვენ ჩვეულებრივ რიგით ადამიანზე მეტად, ორჯერ მეტი პასუხისმგებლობა გვაკისრია. შესაბამისად, ის ქმედებები, ის განცხადებები, ის მოწოდებები, რაც ჩვენ მოვისმინეთ 20-ში საღამოს, ეს იყო ძალიან მძიმე. ცხადია, იკვეთება დანაშაულები და რა თქმა უნდა, ყველამ უნდა აგოს პასუხი თავის ჩადენილ დანაშაულთან მიმართებაში. რატომ არ მოხდა აქციის მონაწილეების წინასწარ გაფრთხილება დემონსტრანტების დარბევასთან დაკავშირებით და უნდა გადადგეს თუ არა გახარია. კახა კალაძემ ამ თემებზეც ისაუბრა, მოვისმინოთ მისი განმარტებები. პასუხისმგებლობაზე მე მგონი ჩვენ კარგად მოვისმინეთ შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება, რომ მან განაცხადა, რომ ეს არის მისი პასუხისმგებლობა, პოლიცია როდესაც მოქმედებდა, ეს არის მისი პასუხისმგებლობა. როგორც განვითარდა მოვლენები, ხო, პოლიცია ხო არ შევარდნილა, ხო არ დაუწყია. ეს ყველაფერი 5 დღით ადრე ხდება ხოლმე შეთანხმება, სპეციალური წარმომადგენლის გამოყოფა ხდება მუნიციპალიტეტის მხრიდან, ვინც პირდაპირ კომუნიკაცია აქვს მომიტინგეებთან, იმ ადამიანებთან, ვინც გამოთქვავს თქვა პროტესტ ამა თუ იმ საკითხზე. ჩვენ რადიკალურად განსხვავებული მდგომარეობა გვქონდა, ეს იყო სპონტანური აქცია, ადამიანებმა გამოხატეს თავიანთი გულწრფელი პროტესტი, ის როგორც განვითარდა მოვლენები, ხო, ეს იყო თავდასხმა პირდაპირ და პოლიციას რა უნდა გაეკეთებინა, რომ გაჩერდით ბიჭებო, ეხლა უნდა გაგაფრთხილოთ, ეს არ ხდება. სახალხო დამცველის აპარატმა მიმდინარე წლის 20-21 ივნისში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების სავარაუდო გადამეტების ფაქტზე მიმდინარე სისხლის სამართლის საქმის შესწავლა დაიწყო. როგორც ომბუდსმენის აპარატის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნული, სახალხო დამცველი განსაკუთრებულ ყურადღებას მიაქცევს იმას, ჩატარდა თუ არა ყველა აუცილებელი საგამოძიებო საპროცესო მოქმედება. ეს მოქმედებები ჩატარდა თუ არა დროულად და ხომ არ არის სახეზე გამოძიების პროცესის არაგონივრული ჭიანურება. ამასთან ომბუდსმენის აპარატი ხაზს უსვამს იმ ფაქტს, რომ გამოძიების საწყისი მიმდინარეობის პარალელურად ხარვეზების იდენტიფიცირების და რეკომენდაციების გაცემის გამოცდილება აპარატს აქამდე არ ქონია. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ამბები პირდაპირ ეთერში ზუსტად 13 საათზე ეთუნა ინსკრიბალთან ერთად დაბრუნდება. გიორგი, ჩვენ სწორედ ამ დრომდე გამოგეთიშებით, ზაფხული და კანის დაავადებები, რა უნდა ვიცოდეთ სიცხესთან ერთად გააქტიურებული მწერების ნაკვენების შესახებ. ამ და სხვა თქვენთვის საინტერესო თემაზე სასაუბრო სტუდიაში დერმატოვენეროლოგი გიორგი არველაძე მოვიწვიეთ თქვენთვის. მადლობა გიორგი მობრძანებისთვის. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ტემპერატურის მატება, ახლა კი გაგვათამამო ცოტა, გაგვანებივრა უბრალოდ ზაფხულმა და მეტნაკლებად გრილი დღეები იყო, მაგრამ იწვევს დამატებით საზრუნავს ჩვენი კანი ამ პერიოდში და ამიტომაც გთხოვეთ დღეს გვეწვიოთ სტუდიაში. ისე კი გეტყვით, რომ რამდენიმე დღის წინ ჩვენ Facebook-ზე შემოგვივიდა არაერთი შეკითხვა იმის თაობაზე, რომ რაღაცა ნაკბენებზე წარმოიშვა შეკითხვები. ნუ ზაფხულია, გასაგებია იმრავლა მწერებმაც და სხვა ტიპის ნაკბენებზე სხვადასხვა სახის მოვა ალბათ საჭირო. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, როდესაც თქვათ ნაკბენია, ხო? ძალიან ძნელია ხა ამის გარჩევა და ვფიქრობ, ზედმეტ ფილოსოფიაა, რომ ჩავღმავდეთ, ეხლა რა მოკბინა ამ შემთხვევაში ადამიანს. მაგრამ ყველაზე მწვავე მაინც არის ტკიპა.
აი მე ვიცი რომ წყლეთის მიდამოებში არაერთი შემთხვევა იყო ბავშვებს უკბინას და არის სხვადასხვა მეთოდები ხო ამ ტიპის მოცილების თუ აუცილებელია ექიმთან ის მივიდნენ. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას გადაგიხდით მოწვევისთვის, მე ვესალმები მაყურებელს. ზოგადად საფხულის პერიოდში წერის ნაკბენი არის საკმაოდ აქტუალური და ის აქტუალური შეიძლება გახდეს როგორც სახლის პირობებში, იმიტომ რომ შესაძლებელია მწერი მოხდეს როგორც ფანჯრიდან, ასევე სამვენტილიაციო არხების მეშვეობით, ასევე გარემოსთან ახლო უშუალოდ კონტაქტის შემთხვევაში კიდევ უფრო შემაწუხებელი შეიძლება გახდეს ჩვენთვის. ტკიპის ნაკბენი ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე საშიშ ნაკბენად განიხილება, გამომდინარე იქიდან, რომ არსებობს რაოდენობა, რომელსაც ქვია ლაიმ ბორელიოზი. ეს არის მიკროორგანიზმი, რომლის გადამტანიც არის უშუალოდ ტკიპა და ამ შემთხვევაში ეს დაავადება ხასიათდება შედარებით უფრო პროგრესული მიმდინარეობით, რაც გამოიხატება ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა სახის სირთულეები. მაგალითად რა სიმპტომები? ასე სამი სტადია, ინკუბაციური პერიოდი არის 3-დან 30 დღემდე, როდესაც ხდება ამ დაავადების გამოვლენა. პირველი ეტაპი არის შედარებით მარტივი, ხდება კანზე ვიზუალურად წარმოჩენა ჰიპერემიული წითელი უბნისა, რომლის ცენტრალური არის შედარებით უფრო მკრთალი არის. ეს არის პირველი ეტაპი და მისთვის დამახასიათებელია სიმპტომები, რაც უშუალოდ ახასიათებს მაგალითად მარტივი მისახვედრი რომ იყოს გრიპის ვირუსი, სიებცხელება, ტემპერატურის მატება, უსიამოვნო შეგრძნება, რომელიც რაღაც პერიოდის განმავლობაში გრძელდება. იმ შემთხვევაში თუ ამ დროს არ ხდება ჩარევა და არ იპყრობს კონკრეტული ადამიანის ყურადღებას, რომ მან მიმართოს ექიმს, ან მოახდინოს რაიმე სახის ჩარევა, იწყება მეორე ეტაპი, რომელიც გაცილებით უფრო მძიმე მიმდინარეობით ხასიათდება. ამ დროს იწყება სახსრების ტკივილი, შესაძლებელია მოხდეს ნერვული სისტემისა, გულსიძახთა სისტემის ხრივ გარკვეული ჩივილების ჩამოყალიბება, მენინგიტი და ამის შემდგომ უკვე ხდება ხშირად მესამე სტადიაში გადასვლა, რომელიც გაცილებით უფრო მძიმე მიმდინარეობით ხასიათდება, მაგრამ ესეთი შემთხვევები ძალიან იშვიათია, იმიტომ რომ ეს თითოეული ადამიანისთვის შესამჩნევია და შესამჩნევია, მაშინ აუცილებელია მიმართოთ ექიმს. დიახ, სასურველია, რა თქმა უნდა, რათა დროულად მოხდეს დაავადების კუპირება და სრულად განკურნებადია, შესაბამისად მკურნალობა 100%-იან ეფექტს იძლევა და ამ ხრივ რაიმე საშიში ფაქტორი. ტკიპის მოცილების ერთი სახალხო მეთოდი ვიცი მე პირადად, ზედსაწვეთებენ, რამ დაახლოებით 1 წუთის შემდეგ ცდილობენ მოაცილონ ეს ტკიპა და ის უკვე ხახუნის ძალას კარგავს, რა თქმა უნდა, ზეთის გამო და ადვილად ამოსრიალდება, მაგრამ ყოფილა შემთხვევები, რომ თქვა ჩარჩება ფეხი. სამედიცინო დაწესებულებაში მსგავსი პრობლემისგან თავის დაღწევა ძალიან მარტივია, ასე უშუალოდ ექიმი შესაბამისი ინსტრუმენტებითა, ხელსაწყოებით ახორციელებს ძალიან მარტივად. რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო რთული არის ამ პროცედურის შესრულება სახლის პირობებში. ამ შემთხვევაში ნებისმიერი მექანიკური ფაქტორი, თუნდაც ზეთი, რაც ამცირებს შეხების კონტაქტს, ესე რომ ვთქვათ, კონტაქტის სიძლიერას, ან ხელის მარტივი მოძრაობით, ან ნებისმიერი მეთოდიკა გამოიყენება არჩევითად, რომ მოხდეს კანის ზედაპირიდან ტკიპის მოცილება, ესე რომ ვთქვა. იმ შემთხვევაში თუ ხდება გარკვეული ნაწილის ტკიპის ჩარჩენა კანში, ბუნებრივია, სასურველია მისი სწრაფადვე კანის საფუძველიდან მოცილება, ამისთვისაც ბევრ მეთოდს იყენებენ სახლის პირობებში, ზოგი დანის მეშვეობით ხედავს, თუმცა რა თქმა უნდა, სასურველია მსგავსი მეთოდიკის შესრულება მაქსიმალურად უსაფრთხოდ, რომ არ მოხდეს დამატებითი გაღიზიანება, დამატებითი ინფიცირება და ასე შემდეგ. სასურველია ამ დროს მიმართონ ექიმს, თუ ეს შესაძლებელია, რა თქმა უნდა, სხვა მხრივ ვცდილობთ, რომ ჩვენ თვითონ მექანიკურად მოვახდინოთ მაქსიმალურად კანის გასუფთავება. რა შემთხვევაში უნდა ჩამოიბანოს საპნით, არ ვიცი, ან უბრალოდ წყლით, ან დაიმუშავოს სპირტი, წყალბადის ზეჟანგით ნაკბენი? ნებისმიერი სახის ნაკბენის დამუშავება სახლის პირობებში, როგორც საპნიანი წყლით მისი ჩამობანა, ან ნებისმიერი ანტისეპტიკური ხსნარით მისი დამუშავება მიზანშეწონილია და ის ერთბაშად გვიცავს შემდგომი გართულებისგან, ინფიცირებისკენ. სამედიცინო დაწესებულებაში ექიმს სხვა ტაქტიკა აქვს, პირველ რიგში ცდილობს ხოლმე მოახდინოს დიფერენცირება, თუ რა სახის ნაკბენზე არის საუბარი. ყველა სახის ნაკბენს აქვს მსგავსი ნიშნები, მათთვის ყველაზე დამახასიათებელია ქაოლის შეგრძნება, ან წვიის შეგრძნება, ჰიპერემია, კანის იმუნბნის გაწითლება, სადაც
უშუალოდ კონტაქტი მოხდა მწერთან. Შესაძლებელია იყოს გარკვეული ელემენტები კანის ზედაპირზე, პაპულოზური ელემენტები, არაჩირქოვანი გენეზის კვანძები, ან ჩირქოვანი ელემენტები. ამის მიხედვით ექიმი საზღვაოს კუნალობის ტაქტიკას. არის შემთხვევები თუ ძლიერი ქავილია, ენიშნება ანტიჰისტამინები პრეპარატები, რომლებიც ქაულის საწინააღმდეგოდ გამოიყენება. ადგილობრივი გამოყენების სხვადასხვა სახის მალამა, რომელიც შეიძლება იყოს როგორც ანტისეპტიკური გამოყენებისთვის, ასევე როგორც ანთების საწინააღმდეგო. ამას უშუალოდ ექიმი საზღვრავს კონკრეტული შემთხვევის მიხედვით. რაც შეეხება სახლის პირობებში, რა თქმა უნდა, ნებისმიერი სახის ანტისეპტიკის გამოყენება უმჯობესი არის საერთოდ ხელის არხლებას, ესე რომ ვთქვათ. არსებობს ასევე გარკვეული პროფილაქტიკური, საპროფილაქტიკო გარეგნული გამოყენების გელები, კრემები, სხვადასხვა სახის საშუალებები, რომელიც განკუთვნილია იმისთვის, რომ ნებისმიერი სახის ნაკვენზე პირველადი პრევენციის შესასრულებლად არიან საკმაოდ ეფექტური. ხო, განსაკუთრებით კარგია ეს, რომელიც რაღაც გაყინვის ეფექტს იძლევა, ამ დროს ქავილი აშკარად იკლებს, ეს პირადად ყოველს მგონი მე მგონი გამოცდილი. სხვა შორის რა შეგიძლიათ თქვათ, მე არ გთხოვთ რა თქმა უნდა, ხო თქვენ გითხრათ რაღაც კონკრეტული ბრენდი, არავითარ შემთხვევაში. უბრალოდ არის საპრევენციო შესაშხურებელი სხვადასხვა სპრეები, არის გელები, რომლებითაც შეიძლება კანი დავიცვათ მწერებისგან. არსებობს უამრავი მსგავსი ტიპის გამოყენების ადგილობრივი საშუალებები, როგორც სპრეის სახით, ასევე კრემის სახით, ან უფრო თხევადი კონსისტენციის გელის სახით, რომლის შერჩევა ხდება უშუალოდ ექიმის მიერ. გამომდინარე იქიდან თუ ის რა ტიპის კანი აქვს, არსებობს ასევე ძნობიერი ტიპისთვის გათვალისწინებული საშუალებები, არსებობს საბავშვო ხაზი, ცალკე. რა თქმა უნდა, ამისთვის ექიმი გაცილებით უფრო კვალიფიკაციურ რჩევას იძლევა, თუმცა ასევე შესაძლებელია თვითდინებით მათი შერჩევა და ისინი ერთგვარ გარანტს წარმოადგენენ, რომ აღნიშნული პრობლემები წერის ნაკვენის შემთხვევაში თავიდან აუცილებლად. მზეზე გასაგებია რომ ბევრს უნდა გაირუჯოს, ან უბრალოდ შეიძლება არ გინდოდეთ, მაგრამ გიწევთ ფეხით გადაადგილება და ისედაც უფრო ჭარბი დოზით იღებთ მზის აბაზანებს, ხო, ზაფხულში. არის მზის ალერგიის შემთხვევები. რა არის ეს და რა შველის ასეთ შემთხვევებში ადამიანებს? ზაფხულის პერიოდის მოსვლასთან ერთად ძალიან აქტუალური ხდება გარუჯვის პროცესი, ნამზეული. ასევე საკმაოდ ხშირი შემთხვევები, როდესაც მზის სხივზე ადამიანს აქვს ალერგიული რეაქცია, რაც გამოიხატება კანზე, სხვადასხვა სახის გამომნებით. ხშირ შემთხვევაში ეს არის ჰიპერემია, სიწითლე, ეს არის ქაულისა და წვის შეგრძნება, ეს არის ასევე ელემენტების გამონაყრის სახით ჩამოყალიბება. დამოკიდებული არის კანის ტიპზე პირველ რიგში ესეთი რეაქცია და ასევე ორგანიზმის სენსიბილიზაციაზე. ანუ ვინც ალერგიულია, ამას შეიძლება ქონდეს გენეტიკური ხასიათი და გარკვეულწილად ესეთი კონტინგენტი მიდრეკილია მზის სხივზე მსგავსი რეაქციების წარმოქმნისკენ. ესეთ შემთხვევაში კუნალობას, რა თქმა უნდა, ექვემდებარება. რაში გამოიხატება აი ამ ფორმის ალერგია? უკვე ვთქვით, რომ ხშირ შემთხვევაში საერთო ნიშნები ეს არის ქაულის შეგრძნება იმ ადგილებში, სადაც ხდება უშუალოდ მზის სხივთან კონტაქტი სხეულის იმ ნაწილზე, გაწითლება კანის სხვადასხვა სახის გამონაყრის გაჩენა, ან სხვადასხვა სახის ელემენტების, ეს შეიძლება იყოს ურტიკარიული ელემენტი, ეს შეიძლება იყოს ბუშტუკები, ეს შეიძლება იყოს კვანძები არაჩირქოვანი გენეზის, რაც იპყრობს პირველ ეტაპზე ჩვენს ყურადღებას. იმ შემთხვევაში, თუ არ ხდება პრევენცია, შესაბამისობის მიღება და გრძელდება გარუჯვის პროცესი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გაცილებით უფრო რთულ ხასიათს და უფრო შემაწუხებელი ხდება ადამიანისთვის. ამის პრევენციის ძალიან კარგი საშუალებაა მზისდამცავი კრემები, რომლებიც ემსახურება ადამიანის კანს, ვისაც მიდრეკილება აქვს ესეთი პრობლემისკენ, რომ დავიცვათ და ესეთი რეაქცია არ გქონდეს და დამატებითი საკუნალო საშუალებები ინიშნება უშუალოდ ექიმი დერმატოლოგის მიერ. რაც სრულიად კომფორტულს ხდის ზაფხულის პერიოდს ესეთი ტიპის კანის მქონე ადამიანისთვის. კარგი, არ გვაწუხებს მზეზე ალერგია. და ამიტომ ვირუჯებით განსაკუთრებით გასაგებია რომ ყველა შეზღუდული აქვს შვებულების დღეები და მაქსიმალურად ცდილობს რომ დაეფიცხოს მზეს. ძალიან ბევრისგან გამიგია რომ აი დაიწვება მზეზე და იტყვის არა უშავს გამივლის. ასეთი გულგრილი დამოკიდებულება კანის დამწრობის მიმართ. აი ექიმი როგორ უყურებს ამ საკითხს? დავიწყოთ იქედან რომ პირველ რიგში, როდესაც ნამზეურის კუთხით ჩვენ საუბრობთ, აქცენტი კეთდება სხეულზე არსებულ წარმონაქმნებზე, კერძოდ ხალებზე.
მზის ულტრაისფერი სხივი არის ერთ-ერთი ონკომარკერი და სწორედ აქედან მოდის ის შიში, რომელიც ჩვენ შემთხვევაში ასოცირდება ნამზეურთან. იმ ადამიანებს, რომელსაც აქვთ ბევრი ხალი, რა თქმა უნდა, სასურველი არის თითოეული ხალის გამოკვლევა უშუალოდ გარუჯვის პროცესამდე. სასურველი არის მზისდამცავი კრემების გამოყენება და გარუჯვის დოზირების სწორი შერჩევა, რომ ეს არ იყოს შუადღის პერიოდის აქტიური მზის სხივები. ესეთ შემთხვევაში მეტნაკლებად შესაძლებელი არის ვარირება, რომ ეს პროცესი ჩვენთვის სასიამოვნო გახდეს. მეორე, რაც შეეხება სოლარიუმს, რომელიც ასევე ძალიან აქტუალური არის სხვა წლის პერიოდში, შედარებისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ სოლარიუმი ნაკლებად მავნეა ბუნებრივი მზის სხივთან შედარებით. თუმცა ნაკლებად მავნე არ ნიშნავს სრულიად უსაფრთხოს და მიდგომა აქაც იგივენაირი არის. ამიტომ ზოგადად ევროპის წამყვან ქვეყნებში და შტატებში თითოეული პროცედურის წინ თითოეული ადამიანი გადის სპეციფიურ შემოწმებას, რასაც კარტოგრაფია ქვია, რაც მოიცავს მთელი სხეულზე არსებული თითოეული წამონაქმნის შემოწმებას, დიაგნოზირებას, მათ კონტროლს და ეს კეთდება როგორც პრევენციისთვის, ასევე იმისთვის, რომ გარუჯვის პროცესი იყოს ჩვენს მაქსიმალურად უსაფრთხო და სასიამოვნო. და ზე რომელიც ხო ასე ვუფრთხით და რაღაცა რთულია გამოზოგო რაღაც დრო დღის მანძილზე მიუხედავად იმისა რომ ყველამ ვიცით მზის სხივების და აბაზანების სარგებლიანობის შესახებ რომელ საათებშია მისაღები და კარგი და რომელში კატეგორია აკრძალული მაგრამ არის დაავადებები მათ შორის კანის დაავადებები რომელსაც სწორედ მზეშველის პირველ რიგში და ეს სეზონი ასეთი დაავადების მატარებელმა ადამიანებმა განსაკუთრებით უნდა გამოიყენონ ხო არსებობს გარკვეული დერმატოზები, კანის დაავადებების ჯგუფი, რომლის შემთხვევაში სასიკეთო ზემოქმედება აქვს და გვეხმარება მათ თუ დაავადების კურნალობის წარმატებით წაყვანის პროცესში და არსებობს გარკვეული დაავადების ჯგუფი, რომლის შესაძლოა პირიქით მზის სხივი მაპროვოცირებელ ფაქტორად ითვლება და იწვევს დაავადების გამწვავებას. შეგვიძლია მოკლე ჩამონათვალი გავაკეთოთ, არსებობს ქრონიკული დაავადება, როგორც არის ფსორიაზი, ეგზემა, ატოპიური დერმატიტი, ნეიროდერმიტი რომლის დროსაც მზის სხივები ძალიან ეფექტურია, თუმცა როდესაც ექიმი საუბრობს ამ დაავადების მიმართ მზის სხივის ეფექტურობაზე, ხშირად არის რომ ფიქრობენ, რომ მხოლოდ მზის სხივი არის წარმატების საწინდარი, რაც ესე არ არის, გარკვეული მომზადების ეტაპია საჭირო იმისთვის, რომ გარუჯვის პროცესი გახდეს ჩვენთვის სასარგებლო. ამისთვის საჭიროა გარკვეული კონდიციამდე კანის მიყვანა და რა თქმა უნდა გარუჯვის უსაფრთხოების ნორმების დაცვა. ასევე არსებობს გარკვეული დაავადებები, რომლის დროსაც იკრძალება ნამზეული, პირველი ყველაზე მთავარი ვთქვით, რომ ეს არის ხალების შემთხვევაში. მეორე, ერთ-ერთი ესეთი გავრცელებული დაავადება, რომელსაც როზაცია, ვარდისფერი ფერი მჭამელები ქვია და ხშირ შემთხვევაში ის ვიზუალიზდება, ლოკალიზდება სახის არეში, დახასიათება გაწითლებით, კაპილარული ზედაპირული ქსელისა და სხვადასხვა გამონაყრის მქონე ელემენტების წარმოქმნით. ამ დროს მზის სხივს ასევე აპროვოცირებელი ფაქტორი იწვევს სახის გაწითლებას, დაავადების პროგრესს და ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი გამწვავების თავიდან დაცილებისთვის არის მზისგან თავის დაცვა, ესე რომ ვთქვათ. დიდი მადლობა. მე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ განსაკუთრებით ბავშვებს, ვინც საფენებში ყავთ, განსაკუთრებით ამ სეზონზე ჭირდება ხშირად განიავება იმისთვის, რომ აარიდოთ ნაუფლარს. ნაუფლარის შემთხვევაში მე მგონი ყველა მშობელმა იცის, როგორც უნდა მოიქცეს, მაგრამ რაც ხშირად ვენტილირდება ჩვენი კანი ამ სეზონზე, არის უკეთესი უფროსებშიც და ბავშვებშიც. მინდა განსაკუთრებით მადლობა გადადიხადოთ დღეს მობრძანებისთვის. დერმატოვენეროლოგი გიორგი არველაძე იყო ჩვენთან სტუმრად. ახლა მოდით გავიდეთ რეკლამაზე, ვიდრე რეკლამის შემდეგ ახალ თაობას ახალი ტრანსპარანტებით უკეთ გავიცნობთ ჩვენს არხზე. ახალი თაობის აქციების კრეატივი. სამოქალაქო პოზიცია, რომელიც ზოგჯერ მოჭარბებული ქართული იუმორით, ზოგჯერ უხერხული პირდაპირობითაც, თუმცა ერთ მნიშვნელოვნად შემოქმედებითი მიდგომით გამოიხატება. სწორედ ამ თემას გავშლით სტუდიაში მარკეტინგისა და კრეატივის სპეციალისტებთან ერთად რამდენიმე წუთში 12 დღე ახალი დავალებების ახალ სამსახურში. გვანცა ბერუკაშვილის რეპორტაჟი ვნახოთ და შევაფასოთ ჯერ ერთად. 25
წლის მარიამ ფირაშვილი თანატოლებთან ერთად აქციის მეორე დღიდან ყოველდღიურად რუსთაველის გამზირს სხვადასხვა ნარჩენების განწმენდს. მიტინგზე ნაგვის პარკით დადის. როგორც მარიამი ამბობს, აქციის მონაწილეებმა თავისუფლების ფასთან ერთად მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის ფასიც იციან. დავინახე ერთ-ერთ ორგანიზატორს ქონდა პარკები და გამოვართვი და ესე დავიწყე შეგროვება ამ ბოთლების. თავიდან მარტო ვიყავი, შემომიერთა შემდეგ უკვე რამოდენიმე ახალგაზრდა, რომლებმაც გამოიჩინეს ინიციატივა და მეხმარებოდნენ ამ ბოთლების და შესაბამისად წვრილი ნაგვის მოგროვებაში. და ასე გადაიზარდა უკვე ეს ყველაფერი იმათ, რომ ყოველდღე მოვდიოდით და მაგროვდი ამ ბოთლებს. შემდეგ ვალაგებდით ერთ ადგილას და ჩვენი ქალაქის დასუფთავების სამსახურსაც უადვილდებოდა აქციის ადგილის დასუფთავება. მიმდინარე აქციებს ახალგაზრდების ხელი პროტესტის შემოქმედებითად გამოხატვის ფორმითაც დაეწყო. თანამედროვე დემონსტრაციებს თანამედროვე ტექნოლოგიებიც მიემატა. რუსთაველის გამზირს წლების განმავლობაში ბევრი საპროტესტო აქცია ახსოვს, თუმცა აქციები, რომელიც რამდენიმე დღეა უკვე მიმდინარეობს, 21 საუკუნის ტექნოლოგიებს არის მორგებული და ყოველი დღე სხვადასხვა კრეატიული იდეებით არის დატვირთული. ეს არის QR კოდი, რომლის მეშვეობითაც აქციაზე სიტყვით გამომსვლელთა რიგს იკავებთ. პროცედურა ასეთია. შტრიხ-კოდზე ფოტოს გადაღების შემდეგ ეკრანზე სპეციალური აპლიკაცია ჩნდება, სადაც საკუთარი მონაცემების შეყვანის შემდეგ რამდენიმე წუთში აქციის ორგანიზატორი გიკავშირდებათ და სიტყვით გამომსვლელთა ნუსხაში გწერთ. აქციის პირველ და მეორე დღეს შექმნილი უხერხული რიგების შემდეგ აქციის ახალგაზრდა ორგანიზატორებს პრობლემის მოსაგვარებლად ბევრი არ უფიქრიათ. თანამედროვე ტექნოლოგიებს მიმართეს სპეციალური შტრიხ-კოდები კი რუსთაველის გამზირის მიმდებარე ტერიტორიაზე გააკრეს. ესეთი პრაქტიკა არ ყოფილა საქართველოში რა, რომ ყოველთვის აქციას აკეთებს პარტაქტივი, აქვს თავისი სია, ვინ გამოვიდეს, ვინ არ გამოვიდეს. გავაკეთეთ ეს QR კოდი, რომელსაც უღებ, გამოდის აპლიკაციის ფორმა, ავსებს სახელი გვარი, Facebook პროფილს აბავრო, შევამოწმოთ, პროვოკატორი ხო არ არის. მე როცა რიგი უწევს, ნომერი შეყვანილი აქვს, უკავშირდებიან, მოდის სცენასთან და სცენასთანაც ეს ჩოჩქოლე აღარ არის და რაღაცა ნაკადების მართვა გავაკეთეთ ამის დახმარებით. აქციების განმავლობაში ახალგაზრდებმა რუსთაველის გამზირზე სხვადასხვა პერფორმანსებიც დადგეს. კრეატიული ადამიანები, ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანები არიან და არავინ ესე არ ზის და უი ეს ხო არ გაგვეკეთებინა, ვინმე ეგრეთ უიტყვის, ვეუბნებით რომ გააკეთე, შენ თუ არ გააკეთე, ნუ ჩვენ ვერ გავიხლიჩებით ამდენად და თვითორგანიზდება ხალხი. საგანგებოდ შეიქმნა შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას ბიუსტიც, რომლის გადადგომაც აქციის მონაწილეების მთავარი მოთხოვნაა. თვალახვეული მინისტრი ადგილ სცენაზე დარბევის მეორე დღიდან იკავებს. ის კი რაც პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით თვალახვეულადაც ჩანს ახალი თაობის აქციების ტრანსპარანტების სიჭრელეა. სამოქალაქო პოზიცია აქ მოჭარბებული ქართული იუმორით, ზოგჯერ უხამსი პირდაპირობითაც, თუმცა ერთმნიშვნელოვნად შემოქმედებითი მიდგომით გამოეთქმის. შემოქმედებითი აქციები და სათქმელის გამოხატვის მრავალფეროვანი ფორმები არის თუ არა ეს კიდევ ერთი მახასიათებელი, რომლითაც მიმდინარე აქციები ქართული პროტესტის ისტორიაში ახალ ადგილს იმკვიდრებს. რეკლამის, მარკეტინგისა და კრეატივის სფეროს სპეციალისტებთან ერთად განვშით ამას ახლა. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ლუკა ბერძენიშვილი, სარეკლამო კომპანია Holmes & Watson-ის კოპირაიტერი, კახა მაღრაძე, საკონსულტაციო ჯგუფ ჯეპრას პროექტების მენეჯერი და გიორგი ხერგიანი, მარკეტინგის სპეციალისტი. მადლობა რომ შემოგვიერთდით. 21 საუკუნეში ასეთი უნდა იყოს ალბათ აქციები. იმიტომ რომ მიუხედავად იმ ტრაგიზმისა, რაც ახვდა ამ ყველაფერს წინ, ხო? ჯერ ეს ერთი რაღაცა ძალიან დიდი შემოქმედებითი პროცესები დავინახეთ აღბეჭდილი სწორედ ამ ტრანსპარანტებზე. ხა ყველას ალბათ თქვენი ფავორიტი გაქვთ ხო ამ ტრანსპარანტებიდან მეც ვირადებ. კი, ჩემი ფავორიტი იყო მაგალითად ტრანსპარანტი, სადაც კოდის ენაზე ეწერა, რომ ვერაფრით ვერ მოვიშორეთ ეს რუსული აგრესია და გაკეთებული იყო infinite loop-ი, რომელიც სულ ერთი და იგივე წრეზე ტრიალებდა და ნუ სულ ამ
წრეზე ვართ ყოველთვის ჩვენ და ეს ტრანსპარენტი მე ერთ-ერთმა ძალიან ბევრი ფოლოვერის მქონე Facebook გვერდმას დადო, რომელიც პროგრამისტებზე გადაუბრეს ეძღვნა. მეც აქციაზე ვიქნებოდი, მაგრამ დედაჩემი სამსახურს დაკარგავს. მე მახსოვს კიდე ერთი, რომელიც ძალიან მომეწონა, ნუ გეშინია დედა, სხვა მშობლების შვილებიც აქ არიან, არ ვარ მარტო, ეგეთი ტრანსპარენტი იყო, რომელიც ძალიან ისეთი იყო ემოციური ჩემთვის. ხო, ნუ აქ იმის გარდა რომ იგრძნობა რა უნდა ახალგაზრდას უთხრას თავის მშობლებს, ხო, ეუბნება ტრანსპარენტით აქციიდან. ეს კიდე ცალკე თემაა და გასაგებია რომ ამ ოჯახში ისე როგორც ალბათ ბევრ სხვა ოჯახში მაინც უფრთხოდნენ რომ რაღაცა სიფრთხილისკენ მოუწოდოდნენ შვილებს. სწორედ ამიტომ ეს ენა სასაუბროთ შენს მშობლებთან აირჩიო აქციიდან ხო არის რაღაცა პროტესტი არა მარტო იმ პროცესების მიმართ, ხო, რასაც აპროტესტებს ზოგადად. კი, ნამდვილად. ლუკა შენ ფავრიტი. ერთი რაც მახსენდება პირველივე დღეებიდან კარგი იყო ბორჯომს ფრანგიც დალევს იყო ესეთი ტრანსპარენტი რომელიც ეხმაურებოდა აჟიოტაჟს ეკონომიკური შანტაჟის რუსული მხრიდან გაგრძელებას რომ თურმე მათ ისინი თუ ემბარგოს დაგვედება ჩვენი პროდუქტი დანარჩენი მსოფლიოსთვის და ზოგადად ქართული პროდუქტები დანარჩენი მსოფლიოს სტანდარტებს ვერ დააკმაყოფილებს ნამდვილად ჩვენ ზუსტად რომ ჩვენი თავის უნდა ვირწმუნოთ და ვიცოდეთ რომ ნებისმიერი სტუმრისთვის საინტერესო იქნება ჩვენი ქვეყანა უნდა ამაზე უნდა ვიზრუნოთ აუცილებლად ყველამ ერთად ცხადია თავის და არაფერი კარგ შედეგს არ მოიტანს თუ არ მიიღევი ცხოვრებაში ყველაფერი ესე იყოს სწორად და მე გვერდიდან უყუროთ ვერ იქნება სწორად ცხადია ყველანაირი პროცესი ცოცხალი ორგანიზმია და როგორც რაღაცა ბორჯომიც ამაყე უნდა განვაგრძოთ იმიტომ რომ ფენომენალური პროდუქტი და ბრენდია ქართული ბიზნესის ისტორია და რა ვიცი სარაჯიშვილი უნდა ვიამაყოთ და მასზე უფრო მეტი უნდა ვილაპარაკოთ როგორც ისტორიული кейსი რა არაფრით არის ნაკლები ჰენრი ფორდზე თუ სხვა ესეთ ცნობილ ისტორიულ მეწარმეებზე რომლებიც თან რაღაც საზოგადოების საქმეში მნიშვნელოვან როლს იკავებდნენ თუ სხვა და სხვა ანუ აი ამ შემთხვევაში მგონია რომ ეს იყო ერთი კარგი გამოხმაურება და მინიშნება იმაზე რომ ჩვენ თავია ჩვენ თავის ურწმუნოთ და ვიზრუნოთ და რუსული ემბარგო ვერაფერს დაგვაკლებს პირიქით გრძელვადიან და საშუალოვან პერსპექტივაში უფრო უკეთესი შედეგის მომტანიც რომ იქნება ეს ყველაც გამახსოვდა ეს კარგად. კახა ჩვენი თაობას წარმოვადგენთ რომელსაც ახსოვს არაერთი აქცია რუსთაველზე, მაგრამ შენ გახსენდება ამდენი წარწერა, ამდენი სათქმელი, ამდენი მესიჯი. არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადრე უფრო სტანდარტული ფორმები ქონდა ამ ყველაფერს, მან 80-იანი წლების ბოლოდან 90-იანი წლების დასაწყისიდან რა ვთქვათ, ფორმატშიც თუ შეიძლება ასე გვერდიდან შევაფასოთ, ტარდებოდა მიტინგები, ხალხმრავალი შეკრებები, გარკვეული მოთხოვნები და შემდეგ ეს სტილი გაყვა ამ ყველაფერს საკმაო ხანი, იმიტომ რომ პოლიტიკური ფიგურებიც რჩებოდნენ ასპარეზზე და რაღაცა ნაცადი ხერხებით ცდილობდნენ ყოველთვის პოლიტიკური დივიდენდების მიღებას და ეხლა რახან და რაც მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ამას თავისი დატვირთვა აქვს და ეს სასარგებლო იქნება ყველასთვის დარწმუნებული ვარ პოლიტიკური სუბიექტები არ არიან ძირითადი წარმმართველები ამ აქციის ანუ საზოგადოებრივი ჯგუფები გარკვეული თვითორგანიზების შედეგად ყველაფრის ამის ორგანიზებას ახდენენ და აქედან გამომდინარე სტილი რა თქმა უნდა შეცვლილია დიდი ხანი ეს თაობა უყურებდა როგორ ერთნაირად ერთი ფრაზეოლოგიით ერთი მესეჯ ბოქსით მიმართავდნენ ჩვენი პოლიტიკოსები ერთ რაღაც მოდი ასე დავარქვათ ეროვნულ განმათავისუფლებულ ნარატივზე დაფუძნებული ასე ვთქვათ გზავნილებით აუდიტორიას ერთნაირად იქცეოდნენ იყო კი იქ რაღაცა ვთქვათ განსხვავებული ფორმები იგივე საკნების შემთხვევაში და შემდეგ მაგრამ პათოსი მაინც ერთი იყო და ეხლა უკვე როცა არაპოლიტიკური ჯგუფები არამედ საზოგადოება ამ ყველაფრის ორგანიზატორი თან ახალგაზრდები რომლებიც აბსოლუტურად განსხვავებულად აუქოვონ ყველაფერს ხო ვიდრე უფროსთაობა შესაბამისია ამ აქციების ფორმატის და მე ყველაზე მეტად თვითონ კონცეფცია მომწონს ის რომ ამას სამშობლო სამსახურად აღიქვავს ყველა აქციის მონაწილე და ყოველდღურად იქ Facebook-ზე რა ივენთიც ღონისძიებაც იდება ხოლმე რასაც
ასე ვთქვათ, მხარს უჭერენ Facebook-ის მომხმარებლები და აფიქსირებენ თავიანთ მონაწილეობას აქციებში, იმას სწორედ ესე ქვია, რომ ვემსახურები საქართველოს. ხო, ანუ თან მიდგომაც როგორია, ანუ 7 საათზე იწყება სამსახურის მერე, ეს არ ნიშნავს, რომ ეს ხალხი გათიშულია აქტიურ ცხოვრებას ან საზოგადოებრივ პროცესებს, პირიქით სამსახურის მერე ჩვენ ვაგრძელებთ, მათი გზავნილი ასეთია, სამშობლოს სამსახურს პირდაპირ გაგებით და ეს თლიანი კონცეფცია მოქმედებს ყველაფერზე, ტრანსპარანტებზეც, ფორმებზეც, სულზეც, იდეაზეც და ყველაფერზე და ეს ძალიან საინტერესოა. და ზუსტად ამ იდეის გაგრძელება იყო ის, რაც მოვიფიქრეთ, რომ Facebook-ზე დაგვეწერა, რომ დღეს ჩვენ ყველანი მუშაობთ ქვეყნის სამსახურში, იმიტომ რომ რეალურად ეს ჩვენ მეორე სამსახურად იქცა და ყოველ დღე როცა ვჩებით ერთ სამსახურს, ზოგი ორ სამსახურს, მოვდივართ იქ, დგავართ და ვაპროტესტებთ. ჩვენ საუბრის დასაწყისში თქვით ზოგ, რომ ნამდვილად ესეთი ტრაგიზმით დაიწყო ეს ყველაფერი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. მაგრამ ტრადიციულად როგორც ქართულ რეალობაში ხდება ხოლმე, მაინც მივიდა რაღაცა ქართულ ტრადიციულ იუმორამდე, ხო? ხა ძალიან სარკაზმულია ზოგი ასეთი მესიჯი, რომელიც ჩანს, მაგრამ იკვეთება აშკარად რაღაცა ესეთი ღიმილნარევი მესიჯები. აი ძალიან მნიშვნელოვანია მაგალითად მე ვფიქრობ ეხა ჩვენ თქვენგან გავიგოთ როგორ რას ახასიათებს ეს გზავნილები, როგორ ახასიათებს ამ თაობას. კი ბატონო, ჩემი აზრით საინტერესო კითხვაა და მგონია რომ ყოველივე აღნიშნული ეს იუმორთან ახლოს ტრიალი ამ ყოველთვის არის ძალიან ბუნებრივი, იმიტომ რომ იუმორი პირველ რიგში მისი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ისეთ ფართოდ გავრცელებული ფუნქციით, სწორედ ემოციური თავდაცვის ინსტრუმენტი არის და ზუსტადაც რომ ყველაზე ისეთ რთულ მძიმე პერიოდებში ტრაგიკულ გამოწვევებთან იუმორით გამკლავება არის ერთ-ერთი ისეთ ყველაზე მრავალნაცადი ხერხი ქართველის მიერ. მე გურული ვარ და ჩემთან საერთოდ რელიგია, ანუ ძირითადად გურიაში ძალიან მძიმე სოციალური ფონია, მაგრამ არასდროს ეს არ ახდენს გავლენას ადამიანების იუმორის გრძნობაზე და პირიქით ამით ებრძვიან იმ ყოველდღიურ გამოწვევებს და ამით საკუთარ თავში პოულობენ ძალას, რომ ამაღლდნენ, აი თავი არ დაანებდნენ, არ დაუყადრონ და პირიქით თვითონ იყვნენ კვლავ რაღაცა მორალურ უპირატეს პოზიციაში. მგონია რომ ამ აქციებზეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემოება ეს არის, რატომაც რაღაცა ხუმრობებს ვაწყდებით სხვადასხვა ესეთ შეშეთქოში ტრანსპარენტებს გზავნილებს და თან მეორე მხრივ მგონია რომ ამ აქციებს ერთი რაც ძალიან გამოარჩევს, ალბათ იმიტომაც ერთი მხრივ რომ პოლიტიკური სპექტრის საკონტროლო პაკეტი არ არის და სამოქალაქო საზოგადოება დგას იქ, იმიტომაც რომ თვითორგანიზებულები არიან, იმიტომ შესაბამისად რომ ვიღებთ უკვე ესეთ მრავალფეროვან გზავნილებს, ამ ყოველფრიდან გამომდინარე მგონია რომ ამ აქციების ერთ-ერთი მთავარი განსხვავებული მახასიათებელი კიდე არის გულწრფელობის ძალიან მაღალი ხარისხი, რაც ისედაც ახალგაზრდობისთვის არის მახასიათებელი და შესაბამისად კიდევ უფრო მეტად, სადაც გულწრფელობაც არის და რაღაცა პრობლემებთან თავის არ დახრა და უკან არ დახევა, მაშინ იუმორი ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი არ არის. კახა, პოლიტიკოსამდე რომ სწორად მივიდეს გზავნილი, აი რა როგორი უნდა იყოს ეს მესიჯი, შენ როგორც პიარის სპეციალისტ გეკითხები. პოლიტიკოს გააჩნია მის ქცევაზე რომ გავლენა მოახდინოს ამან? რომ გააჩნია მის პოლიტიკოსის თვითონ იმიჯს, მის ბუნებას, მისი პოლიტიკური ძალის, რა ვიცი, ბექგრაუნდს და ასე ბევრი ფაქტორი არის განმაპირობებული. ამ შემთხვევაში უბრალოდ აქციის მონაწილეები რამდენადაც მოხდები ძირითადად თუ ვთქვათ საქართველოს მთავრობას ავიღებთ როგორც მათ სამიზნე ობიექტს, ძირითადად მწვავე მესიჯებით და მწვავე გზავნილებით ცდილობენ რომ გააბრაზონ, გააღიზიანონ და რაღაცნაირად ასე მოახდინონ გავლენა მათ ქცევაზე, თუმცა დიდი შემადგენელია იმ სახალისო კომენტარების, სახალისო გზავნილების, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ. ზოგადად მნიშვნელოვანი ის არის რაღაც ყალბი პათოსისგან და ყალბი პათეტიკისგან, რასაც აქამდე შეჩვეულები ვართ, ხალხი, ქვეყანა, სამშობლო, მსგავსი ტერმინების გამოყენება ნაკლებად ხდება, ხდება უფრო საქმიან
ჭრილში ამ ხალხმა იცის საქმის ფასი, ეს ყველა დასაქმებულია, ყველას თავისი საკეთებელი აქვს და მოკლედ ამ საქმესაც მიუდგნენ როგორც საკუთარ სამსახურს და ეს ყველაფერზე აისახება მათ შორის იმ სახალისო გზავნილებზეც. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია რომ ვთქვათ აქციის მონაწილეები პროტესტს აგრძელებენ სხვადასხვა არხები და არა მარტო აქციაზე, არამედ ციფრული მასობრივი მედიის გამოყენებით ავრცელებენ საკუთარ მოთხოვნებს, მწვავენ გარკვეულ საკითხებს და არ ჩერდებიან რაღაც შემთხვევაში და ჩვენ უკვე ვნახეთ რომ მთავრობა წავიდა დათმობებზეც ბევრი პოზიტიური ცვლილებების განმაპირობებელი იყო ეს მოთხოვნები, რაღაც შემთხვევებში ეს ყველაფერი საკუთარ მიზანს მიაღწევს, იმიტომ რომ ჯერჯერობით ასე ვთქვათ ეფექტიანი და წარმატებული შეიძლება უწევდეთ. მარკეტინგის და შემთხვევაში შემოქმედებითი მიდგომის ადამიანებთან მაქვს შეკითხვა, მოგვეხსენება რომ ახლა უდიდესი მხარდაჭერას ითხოვს ქართული ტურიზმი. ამაზე უკვე ძალიან ღიად საუბრობენ კერძო სექტორი, განსაკუთრებით ისინი, ვინც უკვე დაწერა სოციალურ ქსელში და ჩვენ სწორედ ამ ქსელიდან ვიგებთ, რომ მოხსნეს ჯავშნები რუსეთიდან, არაერთ სასტუმროში, არაერთი ჯგუფის ჯავშანი მოიხსნა. როგორ ფიქრობ, ზულკა, ვთქვათ, რა უნდა გააკეთოს დღეს თავის სოციალური Facebook გვერდზე სასტუმრომ, იმისთვის რომ შეძლოს ახალი ბაზრების ათვისება, ან რა კონტაქტები და რა სახით უნდა გაჭრას და როგორ მიაწვინოს ხმა ამ სოფლიოს, რომ საქართველოს მართლა ძალიან კარგია და ღირს ჩამოსვლა და ნახვა. ერთი რჩევა ესეთი უნივერსალური, რაც შეიძლება რომ ნებისმიერ სასტუმროს უთხრათ, არის ის, რომ დაფიქრდნენ რა არის მართლაც მათთვის ორგანულად, აი თვითონაც რომ ყველაზე მეტად სჯერათ რომ იქნება საინტერესო ყველასთვის. აი ესეთი განმასხვავებელი ნიშანი, ვთქვათ, რომელ რეგიონშია ჩვენი ქვეყნის იქ ჩასვლა, ვისთვის შეიძლება იყოს საინტერესო, რატო თვითონ სასტუმროს სულისკვეთება რა არის, აი როგორც ბიზნესის გარდა ფულის კეთებისა, რატომ აკეთებს ფულს ამ სფეროში და არა სხვა სფეროში. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, რაც ნებისმიერ ბიზნესმენ თავის თავს ესე კარგად გულწრფელად უნდა დაუსვას, პასუხები სიღრმიდან წარმოიღოს და მე ეს Facebook-ზე რა ფორმით განხორციელდეს თუ სად როგორ მიაწვინოს ხმა, უკვე ფორმების ამბავი არის, რომელსაც ადვილად პოულობს ხოლმე, როცა შინაარსი ესე მოღელავს, იქ მე კალაპოტს გაიკვალავს ეს ამბავი და აუცილებლად მიწვდება ხმა 2019 წელს ამ ეპოქაში შესაბამის ადრესას. რამდენად მნიშვნელოვანია ესეთ დროს ჰეშტეგების გამოყენება, არ ვიცი, თუნდაც საკუთარი ტელეფონით იმის მცდელობა, რომ რაც შეიძლება მეტი ფოტო ან ვიდეო გადაუღოს შენს ტურისტულ ობიექტს. ჩემი აზრით, რაღაც დამოკიდებულებების შეცვლა არის საჭირო ახლა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია ჩვენ ვართ ამ რუსეთის ბაზარზე დამოკიდებულები, ამ რუს ტურიზმზე ვართ დამოკიდებულები და აი პუტინს როცა მოეხოშება ბოდიში ამ სიტყვისთვის, მაშინ მოსპობს ამ ყველაფერს რა და მე იწყება პანიკა და ამ ყველაფერს ჯობს რომ ჩვენ ორიენტირება ავიღოთ რაღაც ხარისხზე, გავაკეთოთ კარგი რაღაცები, შევქმნათ ის რაც არა მხოლოდ მათ მოეწონებათ, არამედ სხვებსაც მოეწონებათ და უფრო აქცენტირდეთ ევროპაზე, იმიტომ რომ ევროპა ჩვენი მეგობარია და რუსეთი ყოველთვის მტერი იყო და იქნება და ამიტომ ჯობს რაღაცნაირად შევცვალოთ ეს ნარატივი და მაქსიმალურად მოვერგოთ ამ გამოწვევებს და კიდე ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რომ ეხლა ცოტა პანიკა სუფევს, მაგრამ რეალურად ეგრეთ ცუდად არ არის ყველაფერი და დარწმუნებული ვარ კიდე იმ ძალისხმევით, რასაც ამ სფეროში მოღვაწე ადამიანები და რავი, ყველა ადამიანი, ვისაც რამის გაკეთება შეგვიძლია, რასაც ჩავდებთ ჩვენი ქვეყნის ტურიზმში, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ძალიან კარგ შედეგებს გამოიგებს და არტო ამის გამო პრობლემები არ შეგვექმნება. კიდე ერთი რჩევა ამ საკითხში ის არის, რომ ჯერ ერთი მართლაც ვიზიარებ რა, რომ არ უნდა აყვეთ ამ პანიკას, იმიტომ რომ რა ვიცი, CNN, MTV UK ძალიან ბევრი საერთაშორისო გამოცემა, ძალიან ბევრი სხვადასხვა ფორმით ამბობს, რომ თბილისი შეიძლება დღეს ყველაზე საინტერესო ქალაქი იყოს საქართველოს ჭირდების სულ გასმის ესეთი მესეჯები, არის ძალიან დიდი მხარდაჭერა უცხოეთიდან და შიგნით არის კიდევ თვითონ ქვეყანაში ძალიან ესეთი სწორი და კარგი კონსოლიდაცია ირგვლივ მესეჯისას Pendior Summer in Georgia, რაზეც Facebook-ზე ესე თვითორგანიზებით შეიქმნა ჯგუფი, სადაც შეიყარა ყველა უამრავი ტურისტული, ვისაც სერვისი, ვისაც რამე შეუძლია თავის სახლში დაასვენოს ადამიანი და ყველა თავის უცხოელ მეგობარს ამატებს, ვინც ერთხელ უკვე ნამყოფია საქართველოში, უკვე რამდენიმე ასეული ათასი ადამიანია იქ და
მანქანასაც ვიქირავო და უცებ 1000 გული და 10000 კომენტარი და თანაც რაც გვიყვარს ქართველებს რომ მაქსიმალურად გამოვხატოთ რა შეინჭირიმე შენგენაცვალე და სტუმარმა სპეციალობაში მოვიწევთ თავი, აი იქ მიდის ამის ტრიალი და თვითონ ბიზნესებსაც ალბათ ჯობია რომ შიდა ტურიზმის თვალსაზრისითაც ამ ქვეყნის მოქალაქეები ვინც ყოველ წელს ახერხებს რომ უცხოეთში დაისვენონ წელს რაღაც თითქოს თან სხვერპლია გაღებული ქვეყნის და თან რამ სხვერპლი რავი მართლა თუშეთში მე პირადად არასდროს ვერ ნამყოფი და რატომაც არა რო წელს რა უკეთეს ადგილას საწავ ეს კამპანია ამაში აი ესეც სოციალურ პასუხისმგებლობებში არის თან თითოეული ჩვენგანისთვის მართლა რაციონალურად გვაწყობს რაღაც ალტრუიზმი კი არის თითოეულ ჩვენგანს გვაწყობს ამაში უნდა ავყვეთ ერთმანეთს და უბრალოდ ვიყოთ რაღაცა გონიერები და მოუწოდოთ ეს რამეს დავამატებდი რომ აი ზუკა მახსენა ეს ჯგუფი სპენდერ სამარ ჯორჯია და ანუ მანდაც კი ეს ბოტები, ეს ტროლები, ეს ადამიანები, ვინც მაქსიმალურად ცდილობენ რომ ჩვენი ქვეყნის წინსვლა შეაფერხონ, ცდილობდნენ რომ შეექციათ მაგ ჯგუფში და რაღაც აგრესიულ და ეს რასისტულ, ჰომოფობიურ და ძალადობისკენ მიდრეკილ კომენტარებს წერდნენ და მითაც რეპუტაციის ხო, ანუ რომ გაიფუჭებინათ ისევ რა, ანუ რაც ისევ რომ უკან დავბრუნდეთ და ნუ მანდ კიდევ უფრო მარტივია, იმიტომ რომ ჭკვიანი ხალხი მართავს ამ ქსელს და ადვილად ავლენენ და ბლოკავენ, მაგრამ ეს ზოგადად ეს ჭირი მოდებული არის ჩვენ სოციალურ მედიაში და ყველა ჩვენგანის ვალია რომ ამ ბოტებს, იმ ადამიანებს, რომლებიც რაღაც პროფილებს უკან ამოფარებული აფიქსირებენ არარელევანტურ და ძალადობრივ აზრებს, ვებრძოლოთ ჩვენი პროფილებიდან და გიორგი შეგიანი, მარკეტინგის სპეციალისტი, Homes and Watsonis კოპირაიტერი ზუკა ბერძენიშვილი და ჯეპრადან კახა მაღრაძე საკონსულტაციო ჯგუფი ჯეპრას PR სპეციალისტი იყვნენ ჩვენთან სტუმრად იმისთვის რომ გაგვიაზრებინა რას დატოვებს ეს აქციები უახლეს ისტორიაში თავისი შემოქმედებითი მიდგომებით და პროტესტის რა ფორმებით იქნება მახასიათებელი ყოველთვის 2010-იანებისთვის ასე შეგვიძლია უწოდოთ, ხო? და როგორ გაგრძელდება სამსახურში სიარული ყოველ საღამოს 7 საათზე და როდემდე ამას მივადენოთ ერთად თვალი მე მადლობას გიხდით განცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ გემშვიდობებით ხვალ 12-15 წუთამდე, ვიდრე პირველამდე ჩვენ არაერთი სააზროვნო და სანახავი კვლავ უნდა შემოგთავაზოთ ამ არხს ეტევე კომპანია პირველზე მადლობა.